დღეს პარასკევია და ჩვენთან ერთად არტისტებია, როგორც ყოველთვის, მე ფატუნა მანაგაძეა და საუბრობ იმაზე, რაც ნახეთ ფესტივალში. და ძალიან მნიშვნელოვანი დღეა ბათუმში, ბათუმი მასპინძლობს პირველად A-კლასის საერთაშორისო ფესტივალს, თეატრალური ფესტივალს და მისი მასპინძელი იქნება ბათუმის ილეტოკეების სახელობის სახელმწიფო დრამატული თეატრი. ეს განათახობი ძალიან მნიშვნელოვანი განაცხადია თეატრის სულახლახან, თეატრის სულახლახან დასრულდა რეაბილიტაცია და უკვე ჩვენ სალას და ჩვენ თეატრს ეყოლება ძალიან მნიშვნელოვანი სტუმარი. სტუმრები მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან და მეტიქო ბათუმის პირველი თეატრალური ფესტივალი ყველასთვის იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან ის მომავალში ჩვენი ქალაქის და ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი სავიზიტო ბარათი უნდა გახდეს. და მე ახლა უნდა წარმოგიდგინოთ ჩვენი სტუმარი, რომელიც არის ქართული ამ ფესტივალის საორგანიზაციო საქმიანობაში და იმდენად დაღლილი მოვიდა ერთ-ერთი, როდესაც მინდა მოუხადო ლაშა ჩხარტიშვილი თეატრცოდნა გახლავთ ჩვენი სტუმარის აღაუმცილებლობის დიდი მადლობა. ის ძალიან დაძაბული დღეებია, მაგრამ ძალიან საინტერესო და ძალიან მნიშვნელოვანი. აღაუმცილებლობის დიდი მადლობა მოწმე. მოგიწევთ, მინდა ისაუბროთ უკვე ამ თემაზე ამ დღეების განმავლობაში, მაგრამ ალბათ ეს არის თემა, რომელზეც კლავ და კლავ უნდა ვისაუბრო და უფრო დეტალურად უნდა აუცნო ჩვენს მაყურებელს, ვისი მოწმენის შეიძლება გავხდეთ ამ პერიოდში. დიდი დეკემბრიდან 20 დეკემბრის ჩათვლით. ახლა მე მადლობა ტელევიზიას, იმიტომ რომ ამ ფესტივალის პარტნიორია პირველი რიგიდან, როდესაც გაცხადდა და ამ პარტნიორობის მემორანდუმს აბსოლუტურად კარგად ახსოვლეთ და ინარჩუნეთ კეთილს ტელევიზია. მადლობა ყველა გადაცემის სამყაროს და ავტორს და პროდიუსერს, რომელიც ეს უგვეხმარება და ჩვენ საზოგადოებას მიაწოდეს ინფორმაცია, იმიტომ რომ ეს ფესტივალი პირველი რიგში აწევს მთავრობამ კონკრეტულად განათლების კულტურის და სპორტის სამინისტრომ მიიწვია აწარის საზოგადოება, მაყურებელს და ეს არ არის მხოლოდ ვიწრო პროფესიული პროექტის განკუთვნილი ფესტივალი. ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი, ეს არის ორგანიზატორი ტექსტი ბათუმელი მაყურებლისთვის, იმიტომ რომ მას ჩამოუვიდა რეალურად ის, რაზეც შეიძლება ჩეკასის ვერს ეოცნება და ფესტივალის აღწერაშიც ერთ-ერთი პუნქტია ბათუმის საზოგადოების გარკვეული პოზიციები, შემოქმედებითი პოზიციები გაზრდა, ეს ძალიან ცდება დღეს ბათუმის მაყურებელს, თუკი გადაწყდა ბოლო წლების ისტორიას მაყურებლის თეატრის სიარულის ფიქსირებას. კი, მნიშვნელოვანი პრობლემაა საქართველოს სწორად ახსენე ადამიან არ მოჩინა ამ ფაზი გამეორების და ეს არის არამატო მაყურებლისთვის, არამედ თვითონ ფესტივალის ორგანიზატორებისთვის. ფესტივალის თემას ფინანსებს სამფესტივალს და ძალიან ბევრი რამ არის დამოკიდებული ერთობლივ კოორდინირებულ მუშაობაზე. თუ ჩვენი ახალგაზრდობა მაჩვენებს ბათუმელები აქტიურად წერდნენ სოციალურ სფეროში, ბათუმის პირდება კურიოზული განათლება თეატრალურ სფეროში და ამ ცხოვრებას სჭირდება რაღაც გარკვეული სტიმული, მასში ეს ფაქტი მიეცა ხელისუფლების დახმარებით ბათუმის თეატრს, რომელიც იყო ინიციატორი ესეთ მასშტაბური ფესტივალის. და ფარის ფიზიკა და მოგვიყვება და ამეთერცი ამ გადაცემაში იყო ნათქვამი რომ საერთაშორისო თავისუფალ უნდა აფინანსებდეს, ეს არის მართლაგი ტესტი, იმიტომ რომ ასეთ შემთხვევაში როცა ხელისუფლება სახელმწიფო უნდა ფარდეს ფესტივალის ფინანსები და ფინანსებს მას პირდება უწუდება იმ ყველაფრის რაც უნდა მოყვეს და მოდით მოყვეს ფესტივალის ცნობას, მოდით პირდაპირ ვთქვათ რაც უნდა ველოდეთ, რა არის აუცილებელი პირობა იმისათვის რომ ფესტივალმა ჩაიაროს სახე როგორც უნდა ჩაიაროს, ოღონდ მე აგულისხმობ სპექტაკლების მხარეს, გულისხმობ საზოგადოების აქტივობას. პირველი რიცხვი ახლანდა საზოგადოების აქტივობაზე არის ძალიან ბევრიდან დამოკიდებული. მე გორგალამ კუნეთ ბათუმის საზოგადოება, რომელიც საზოგადოება ქართულ საზოგადოებასთან საუბარი და არა ინტელექტუალური პროექტი, რომლებმაც ისინი საქმის ერთად და სახელდაგვარის გაგონება თმა არ არის, ისინი რაკეტის შემოქმედებასთან გვაქვს საქმე. საზოგადოება, რომელიც დაკავებულია ბევრი სოციალური პრობლემით, ბუნებრივია ვერცხლის თეატრის. ამიტომ მათი შესაძლებლობები ბევრს შეიძლება არასდროს არ მიცვალონ. ამიტომ უნდა ცხადონ უბრალოდ კომუნიკაციის მოთხოვნა იყო და რეკომენდაცია რომ მიეთებით საკუთარ პოპულარულ სისტემას აკლომი და ეს გაიხსნა საფესტივალო კონგრესს, რომ რაც ასე უნდა იყოს, რომ
სპეციფიკური კოორდინირებული მუშაობა განსხვავებული და საზოგადოება გაუწევს ანგარიშს და ფესტივალებთან შედარებით რომელიც ტარდება და ფაქტია რომ ისტორიით რა მაგრამ პროგრამის და პარისის ტენდება უკვე ტრადიციულ და ტრადიციული ფესტივალებს რომელიც საქართველოს ფესტივალის საქართველოს ფესტივალის თეატრალური ფესტივალი ამ პროგრამის პარისის ტენდება მაგრამ ბილეთები ფაქტი ფასადზეც არის ყველაზე დაბალი ფესტივალი ტარდება საქართველოს საქართველოს ეს არის ერთ-ერთი ფაქტი და ამ გარეშე დაწევა სამინისტროს მხრიდან საზოგადოების რა აბატონო დაბალ ფასში მოგესალმებით შესაძლებლობა მაქვს საქართველოს უბრალოდ ვისტიმეთ და მალავრე გული აღმწვა ფაქტი საზოგადოებაზე რომელიც საქმეში ცხოვრობს უფრო მეტი ინტერესი გამოხმაურება არის სხვადასხვა რეგიონებიდან და დღეს მაგალითად გავიგე რომ ორი რეისტორი ჩამოფრინდა პირველიდან რომელსაც უნდა ვალენტეს საცხოვრებლად მოხდეს ამას საგანგაცო არაფერია იმიტომ რომ ტრადიციულ ტექნიკას მეორე ჯანდაა საიდან ერთ-ერთი კლასი მოდის ხო რომელიღაცა სკოლის ეს კლასიკური ფილოლოგიის ფაკულტეტის სტუდენტები იმიტომ რომ წარმოიდგინეთ მოდეა ევროპიდან რომელიც იშვიათად იქნება ქართულ თეატრში არაწეულებრივი თარგმანი ქალბატონი ანატომიას კითხვების სახით გაყვება ამ წარმოდგენას და ეს ფაქტი ყველაზე გავლენიანი რეისტორი და ცნობილი რეისტორი მიხაილ ალფაინერი რომელიც ბერლინის ასამბლეის სამხატვრო ხელმძღვანელი იყო და ემპლარის მოქმედების ჯგუფში როგორც რეჟისორი და არაწეულებრივი ფაქტიობი ერთ-ერთ საუკეთესო ევროპაში ბეტერი ქალბატონი რომელიც სამართლის მედიას ნოვს მისთვის ეს განსაკუთრებით საინტერესო უნდა იყოს და კარგია თუმცა იქნება პოლემიკა სპექტაკლის გაცემა ეს ძალიან მნიშვნელოვანია თავი აი როგორ შეიძლება წარმოთქვას პოლემიკა სპექტაკლის გაცემა ფესტივალის ფესტივალსა გარკვეული აქტივობები დაიწყო მაგალითად ლაშა სპექტაკლის წარმოდგენის შემდეგ მოეწყობა შეხვედრა შემოქმედებით გუნდთან მაყურებელს რომელსაც შეხვედრაში მიიღოს მონაწილეობა და კითხვები დაუსვას მსახიობებს ამის შესაძლებლობა ფესტივალი ეს არის ჩვენთვის განსხვავება, იმიტომ რომ ბერლინის ანსამბლი არ წარმოადგენს ყველაზე შემოთავაზებას. უმეტესად ეს ფესტივალია, როგორც არის ბათუმის ფესტივალი, რომელსაც ისტორია ჯანმრთელობის კომპლექსებული საერთაშორისო ორგანო, რომელსაც მონაწილეობა აქვს ანდრონოკიდან, მაგრამ მისი წევრები არიან სოფლიოში გავლენიანი კრიტიკოსები და თეატრალური პროდიუსერები. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან მისი შესაძლებლობა ყველა დაინტერესებული ადამიანისთვის გაუწევს სიღრმე კონტაქტი და უსიარო კომუნიკაცია ქონდეს ასეთ საოცარ სპექტაკლის ამ შემქმნელებთან და მსახიობებთან. ასე რომ მეტყვით ეს კიდევ ერთი ნაბიჯია მისთვის, რომ ჩვენი მაყურებელი კარგად აფიქსებს და მოვიდეს თეატრში. კატეგორიის აიცილებად გაწდება კითხვა, როგორ სიტუაცია დღეს ბილეთების გაყიდვის დასაწყისს, რამდენად ინტენსიურად მიმდინარეობს. ბილეთები იყიდება, სხვა გამოცდილებასთან შედარებით იყიდება, თუმცა კვლავ არის შესაძლებლობა, იმისთვის რომ მაყურებელი, რომელიც აკვირდება, შეიძლება რომ მოვიდეს და შეიძლება ბილეთები თეატრის ჩავარდეს და ასე ორი ბილეთები მაგალითად როდესაც ჩვენ ასე რაღაცა გადაწყვეტილი ვახსაკეთებ როგორ აკეთებ და დრო არის ცოტა
ამიტომ პატრონობის მოძიება ამიტომ ვერ მოხერხდა, თუმცა განიცდა რამდენიმე კომპანია, რომელმაც შეიძინა ბილეთები თავის თანამშრომლებს. ის ეს გარემოს კომპანიაა, და მადლობა მათ. ის ამიტომ რომელიმე გამომწვევს, ეს ფესტივალი საქციონი, რომელიც და სამხოს პარტნიორები, მათ შორის ტელეფონოიდია, რომელიც გვეხმარება, ეს არის ეს ბათუმი ქართული თეატრის ელექტრონული არქივი სტუმარი ჟურნალი ინდიგო და ბილეთები თქვენ ახსენეთ ხელისუფლებელი პირობები ასეთ შემთხვევაში კონდერთან მიმართებაში ყოველთვის იკვეთება ასეთ დროს სოცნაზერი გარკვეული შეიძლება ძალიან ცუდა დამთავრდეს კონდერტი გამარჯვებული გამოწიდებულება თვითონ ამ მოვლენის მიმართ როგორც იქნება ეს კომარი იქნება ედგარი ასევე ტესტი გარკვეული მოვლენები ცოტა სხვაგვარად რო იყოს წარმოდგენილი არ ამ პრესის და კონდერტზე გატანის შესაძლებლობა არ იყოს ყველა იმ პროდუქტის რომელიც კულტურული წარმოების სფეროში შესაძლებლობა მოიაზრება ბუნებრივია ეს პრობლემა ჩვენ თავარი ჩაუბაროთ ეს ფესტივალი საკითხი გახვალთეს და მოდით გადავიდეთ ისე ფესტივალზე. კიდევ ერთ შევახსენოთ ჩვენს მაყურებელს, გარდა ევრიდიკეს მედია, რომელიც ხვალ წარმოდგენილი და ვეგ ასევე რას უნდა ველოდოთ და როგორ ცნობიან წარმოდგენილი ქართული თეატრი. მე დაწერებულად ვგი საუბარი რას უნდა ველოდოთ ჩვენ მაყურებელი ამ ფესტივალზე. და მქონდა ისეთი ფრაზა, რომ ლიონეს ფესტივალის წარმოდგენას მაყურებლის თეატრი. როდესაც მე მაყურებელზე ვსაუბრობ, პროფესიულ პროექტს ამკვირვებს. მაგრამ თავად პროფესიონალებმა უკვე ორდესაც ფესტივალებზე ვსაუბრობთ, მისდევენ იმას, რომ თეატრი არ არის მხოლოდ სცენაზე გამოსახული წარმოდგენა, რომელიმე კლასიკური ნაწარმოების მეთოდით. თეატრი მნიშვნელოვნად განიცდის ხელოვნებას და მეორე რამ ახალი ხდება თეატრი. და ის შესაძლებელი არის გასწრების ფაქტი. ორდესაც წარმოდგენები გასაცრული და პროგრამა შეიძლება სწორედ ყველანაირი ტიპის და ინტერესის პოპულარობის მაყურებლის წინ. სოციალური პრობლემები, პატარა ბავშვ, ასაკის მაყურებელი, კლასიკის მოყვარული მაყურებელი, კლასიკური დრამატული თეატრი, არაბერბალური თეატრი, ყველაფერი იქნება ამ ფესტივალზე წარმოდგენილი. დაიწყეთ ლეგნიკი თეატრი, პოლონელები ორ განსხვავებულ სპექტაკლს თამაშობენ. რომლებიც დაგვაწმულებენ იმას, რომ კიდევ ერთხელ პოლონური თეატრი არის ფესტივალზე თამაშობენ. ასევე დევიდოსენაზე ითამაშებს თავის მონოსპექტაკლს, რომელიც ინტრიგის საკითხთან დაკავშირებულია, უბრალოდ იმას ვფიქრობ, რომ ეს მაყურებელი ექნება, ამიტომაც სამჯერ იქნება წარმოდგენილი. ექსპერიმენტის სისტემა თამაშობა და აი ეს წარმოდგენა ნამდვილად ფესტივალის შესაძლებლობას შეაფასებს. ფორმით და კონცეფციით სამაუწყებლობის კარი გამორჩეული სპექტაკლი. შემდეგ ფურცის საქციობი, ეს კომპანიიდან თამაშობს გუგლის სტუმარი. ეს სიზერი ყველა მისთვის მეტნაკლებად, მაგრამ ფუტკრები კონფლებით ენობრივი ბარიერი ყველა ერთაში არის გადაჭრილი. და ბოლოს გამოწვეული საერთაშორისო პროგრამაში დაყარი, ისე როგორც დაფინანსებული დახურული სპექტაკლი, ნეიტრალისტი, იტალიური თეატრალური კომპანია, სადაც ფუტკრები სტოლეის მოედი კონკურენტი, ერთ-ერთი განსხვავება და ნაწილი ფუტკრები სტოლეის სტატის და შემოქმედების ჯგუფი, რომლებმაც უნდა წარმოადგინონ ხმაობრივი კომედია დამთარების სიერის მიხედვით, ეს არის არაბერბალური წარმოდგენა კაცკოსიანოზე, კონსენერის სანახაობა, უარმონდებია შეუძლიათ მინასტარი უფერსერ დასაჩვანის მეგრალითი თეატრი და ნახონ რა სასწაული წარმოდგენები და შოუები აქვს მათ, რაც ნახება ქართული პროგრამა. ფესტივალის მომსწრე მხოლოდ აწერის მუზეუმი თეატრები და უკაცრავია მიმართულად, იმიტომ რომ წინდება აჭარის თეატრის გარკვეული პოპულარიზაცია. მიუხედავად იმისა, რომ ბათუმის თეატრის პირადი გასტროლები უცხოეთში, ეს არ გამარა და წინდება ახალი პარტნიორების მოძიება. ისე როგორც ხაზინების და მეგაქმაყურებელთა თეატრს
საუკეთესო სტუდია რომელიც Thank you.